მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი, ჩვეულებრივი კარტი, რომელიც ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც და თავის ინფორმაციაც აქვს. და მე შევეკითხები ეხლა კარტს თქვენზე. თქვენი გზა, რა გამოგივლიათ დღემდე და რა გზას გაივლით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ეს ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ვნახოთ. წარსული. ეს არის შორი წარსული. შორი წარსული. ახლო წარსული. აწმყო. აწმყო, ანუ ეხლა, ეხლანდელი დრო. ახლო მომავალი. და შორი მომავალი. დავიწყოთ. შორი წარსული. ანუ ვსაუბრობთ თქვენს წარსულზე, აწმყოზე, ახლო მომავალზე და შორ მომავალზე. თქვენი წარსული. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. ქალბატონებისთვის. შორი წარსული. აქ ჩანს ქორწინება. ქორწინება, მაგრამ ნერვიულობა, რაც თან დასდევს ამ ქორწინებას. ცრემლი. ზარალი. ფინანსური ზარალი. ნერვები. ემოციური დაძაბულობა. ავადმყოფური ნერვიულობა. მე ამას ვსაუბრობ შორ წარსულზე, რომელიც ჰქონდა თქვენ შორ წარსულში. უიღბლო ქორწინება. აი ესეთი ჩანს ტაროს მიხედვით თქვენი წარსული. შემდეგ ახლო წარსული. ახლო წარსული. ახლო წარსულიც არის ესეთი სიტუაცია. ორიანის კვერთხები. რაღაც ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ. სანერვიულო თემა ისევ გრძელდება. ეს შორი წარსულიდან გადმოსული კიდევ რაღაცა ნერვიულობები. ცრემლი, ფინანსური დანაკლისი, რაღაცა დანაკარგი ფინანსური, ზარალი და ნერვიულობა. რვიანის ყვავების რვიანი ამოვიდა. ეს არის გამოუვალი სიტუაცია. ეს არის ახლო წარსული. ახლო წარსულში ვნახოთ თქვენ როგორ ხართ, როგორ გცნობთ თავს თქვენ. ახლო წარსულში. ახლო წარსულში ბედნიერების შანსი იყო, მაგრამ ამ ბედნიერებამ არ გაამართლა. ნუ რაღაცნაირად თითქოს მოტყუდით. აქ ჩანს სამი გული. ორი გული აქედან არის დაყირავებული, ხო? აი უკუღმა. მარტო ერთი გულია. ანუ აი ამ სიყვარულმა მგრძნობამ დიდხანს ვერ გასტანა. იმიტომ რომ არასაკმარისი სიყვარული იყო აი აქ ამ ურთიერთობაში. ეს არის ახლო წარსული. შემდეგ აწყო. როგორ ხედავთ ეხლა თქვენ აწყოში. აწყოში ხედავთ ვაჟი, ყავთ ერთი ვაჟი, ბიჭი. შვიდიანის მონეტები. ამ ვაჟთან დაკავშირებული
თითქოს თქვენ შვილს სჭირდება რაღაცა თანხა, არ ვიცი, სასწავლებლად კიდად გაუშვათ თუ სამუშაოდ უნდა წასვლა საზღვარგარეთ. მოკლედ, ბიჭი და მის გვერდით ფინანსების მოლოდინი, რომ აი დღეს ხვალ რაღაცას ელოდებით ფინანსებს. ხუთიანის კვერთხები. გეწინააღმდეგებათ რაღაცა სიტუაცია, შეიძლება კონკრეტული პიროვნება. კონკრეტულ პიროვნებას არ უნდა თქვენი შვილის წარმატება რაღაცნაირად უშლის ხელს, ან პიროვნება, ან ამ პიროვნების მიერ შექმნილი რაღაცა სიტუაცია, რომელშიც თქვენ აღმოჩნდით. აბა ვნახოთ, თქვენ და თქვენი ვაჟი, იმიტომ რომ აქ ჩანს ახალგაზრდა ბიჭი, უფრო აჟი. უცოლო. პატარა ბიჭი. სამიანის მონეტები, ღვთისშეწევნა გაქვთ ძალიან დიდი, სამყაროდან, ღვთის მადლი. ნახეთ, სამიანის მონეტები, ეს უკვე ძალიან კარგია. შვილთან ერთად თქვენ ფაველობთ ღმერთი. და ვნახოთ აბა გამართლება, რაშიც, რაზედაც გინდათ, რაზედაც ნერვიულობთ. კი, ნერვიულობა ჩანს და მოლოდინის რეჟიმი. ესეთ აქ ესეთი სიტუაცია. ვაჟთან დაკავშირებით შემთხვევით ხომ არ გაქვთ რაღაც საგანმანათლებლო ორგანოებთან საქმე. ვაჟთან დაკავშირებით. ნერვიულობა ჩანს და რაღაც კანონმდებლობა, რაღაცა ესეთი, ადვოკატი და ასე შემდეგ. სამიანის ხმლები ამოვიდა, ყავის სამიანი, ეს არის ნერვიულობა და დარდი. ახლა ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია მოდის, ნახეთ. ბავშვი, ვაჟი, რაღაცა ესე. აბა ვნახოთ, ერთი თქვენი დამოკიდებულება აწყოში, თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა აწყოში. ეხლა. რვიანის კვერთხები ამოვიდა. ათიანის თასები ამოვიდა თქვენთან მიმართებაში. ათიანის თასები, ეს არის ოჯახი. ოჯახის საკითხზე თქვენი ნერვიულობა, აი. ტაროს არგანებს ვიღებ და რებუსივით ვაწყობ ამ ინფორმაციას. რვიანის კვერთხები, პერსპექტივა, დაოჯახების პერსპექტივა და ამაზე ნერვიულობა. ან შეიძლება ოჯახის რაღაცა ოჯახში პრობლემა, ნერვიულობა ჩანს ყოველ შემთხვევაში. როგორი იცით, რომ აი ოჯახური რაღაცა პრობლემა, რომელიც ელოდებით როდის დასრულდება. გავა და დასრულდება, იმიტომ რომ ცხრიანის ყვავები ამოვიდა და ეს ნიშნავს, რომ ეს ამბავი დასრულდება ოჯახში. რაღაცა უსიამოვნება. აბა თქვენ როგორ ჩანხართ? ათიანის კვერთხები, ეს უკვე ძალიან კარგი რაღაცაა. ათიანის კვერთხები ნიშნავს, რაღაცას აღწევთ, თქვენ ჩანაფიქრს. ოჯახის კეთილდღეობასთან დაკავშირებით, ან დაოჯახებასთან დაკავშირებით. მაგრამ რაღაცის ფასად. ეს შეიძლება იყოს ან ენერგია, ან ფინანსები. აი რაღაცას კარგავთ, იცით, თითქოს რაღაც ისეთ პერსპექტივას. ერთი საქმე გაკეთდება, მაგრამ მეორე ფუჭდება. აბა ვნახოთ, თქვენი იმედი მომავლის, რატო ჩანხართ ასე დესტრუქციულ ენერგიებში? ძალიან ემოციური ხართ, ძალიან მგზნობიარე ხართ და პირდაპირ აი ასხივებთ რაღაცა ისეთ ემოციებს და რაღაც ისეთ განწყობას. ვნახოთ ახლა ტარო რას გირჩევთ თქვენ ამ სიტუაციაში, რას გირჩევთ ტარო. ტარო გირჩევთ, რომ ამ ნერვიულობას თავი დაანებოთ და შემოუძახოთ თავს და მეტი პოზიტივი შთაუნერგოთ თავს. მეტი პოზიტივი, უთხარით საკუთარ თავს, მეტი პოზიტივი ერო, ხო? ასე რომ უთხარით თქვენს თავს. მეტი პოზიტივი ჩემო თავო, აი ესე. და ეს დესტრუქციული ძალები დაიხევენ უკან. აი გამოჩდით კიდევაც თქვენ. გამოჩდით თქვენ და შვიდიანის კვერთხები, ეს არის, იცით, მრავლობითი პრობლემების დაძლევა. ეს არის ძალიან კარგი. თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ძალიან ბევრი
რაღაცაზე, ძალიან ბევრ რაღაცაზე, ან ბევრ ვიღაცაზე. შეიძლება ესენი იყვნენ ადამიანები, შეიძლება ეს იყოს რაღაცა სიტუაციები. მაგრამ ეს უკვე ძალიან კარგია. ექვსიანის მონეტები. ეს არის შეხვედრა, ან აი ამ სიტუაციაში ყოფნა, შუა დღის საათები. ტუზის გული, დიდი სიხარული, დიდი სიხარული გელოდებათ. ყოველ შემთხვევაში, აი ეხლა უკვე იწყება დღე-დღესე. შეიძლება ერთ კვირაში შემოდის აი სიტუაცია, თქვენი კმაყოფილება, რომ ბევრ პრობლემას ძალიან ერთდროულად, ძალიან სწრაფად აგვარებთ. და ვნახოთ აბა ეხლა ახლო მომავალი. გადავიდეთ ახლო მომავალზე. ახლო მომავალი. ახლო მომავალი არის სულ სიხარულები, სულ გულები. ამაში ხედეთ. ამაში ხედეთ. ყველაფერი ცუდი დარჩა წარსულში და მოდის სიხარულები და სიხარულები. ნახეთ. რვიანის თასები, ხუთიანის თასები, ექვსიანის თასები, სიყვარული, გამართლება. აი ესე. შვენიერია. ეს ახლო მომავალი, კი ბატონო. აბა ახლა ნახოთ შორეული მომავალი. შორეული მომავალი. აქაც ჩანს, ნახეთ რა კარგი რაღაცები. ოღონდაც დაიმახსოვრეთ ერთი რაღაცა. რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდებით მომავალში, შორეულ მომავალში, ну სადღაც აი წლის ბოლოს მაგალითად, აი ესე. რაღაცა სიტუაცია იქნება, როცა რაღაც ისე შიშით დადგებით, რომ აბა რა ვქნა ახლა, შევდგა ფეხი? შევდგა? შედგით. შედით ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ ეს სიტუაცია არის თქვენი და მოგიტანთ ბედნიერებას. კარგი სიტუაცია. აქ ჩანს 4-იანის თასები, 4-იანის კვერთხები. აი შიშით დგახართ რაღაცის მიმართ. შეიძლება ეს იყოს ურთიერთობა, რომანტიკული, რაღაცა საკითხი. რაღაცა საკითხთან დაკავშირებით გახართ შიშით. უნდობლად თითქოს. აბა ნახოთ, რამდენად გამართლებს ეს საკითხი, შევხედოთ. რამდენად გამართლებს ეს საკითხი? მესამე პიროვნება ვინ არის? მესამე, ну, რა, ვიღაცა პიროვნება არის, ქალბატონი ოღონდაც, ქალბატონი, რომელიც არ არის ბედნიერი, რა. აი რაღაც გაფუჭებული აქვს ნერვული სისტემა და ცოტა არ იყოს გულღვარძლიანიც არის და ცოტა გულბოროტიც. შურიანი, მოკლედ, შურიანი ადამიანი, ხუთიანის კვერთხები. მოგივათ ამ პიროვნებასთან კამათი. ქალბატონი, რომელსაც შურს თქვენი, ცხრიანის თასები. ცხრიანის თასები, ეს არის ფინანსებთან დაკავშირებით. შეიძლება ეს იყოს რაღაცა საქმე. შეიძლება იყოს თქვენი თანამშრომელი, შეიძლება კომპანიონი, არ ვიცი, რაღაც ესეთი. და ვნახოთ თქვენი იღბალი, როგორ ჩანს, სამომავლო იღბალი. 4-იანის მონეტები ჩანს, რაღაცა კარგი გამართლება საქმიანობაში. გეხმარებათ, მამრობით ის ქესის წარმომადგენელი, ძალიან ერთგული პიროვნება. და ორი პიროვნება გეხმარებათ. ერთი ახალგაზრდა, მეორე უფრო ასაკში, 40 გადაცილებული. ნახეთ. გადამივარდა კარტი. აი ასე. და ბოლოს შევეკითხოთ, საერთოდ თქვენი იღბლიანობა მაინტერესებს. რამდენად იღბლიანი ხართ, ნახოთ. ესე იგი, ჩვენ წავიკითხეთ თქვენი შორეული წარსული, ახლო წარსული, აწმყო, ახლო მომავალი და შორეული მომავალი. და ეხლა ვეკითხები თქვენს იღბლიანობაზე, ნახოთ. 1 2 3 ორიანის კვერთხები. კვერთხების მეფე. გაძლიერებთ. აх, მოკლედ ძალიან მაგარი კარტები. ესე იგი, ნახეთ, თან დაყვებათ თქვენ რაღაცა პრობლემები. პრობლემები,
რომლის გადალახვაშიც თქვენ გეხმარებათ მამრობითი სქესის წარმომადგენლები, გეხმარებიან. კაროლები ამოვიდნენ. აი. კაცები. გეხმარებენ, არ ვიცი ეს ვინ არის. შეიძლება ადვოკატი იყოს, შეიძლება მეუღლე იყოს, შეიძლება იყოს თანამშრომელი, შეიძლება ხელმძღვანელი პიროვნება ვინმე, მაგრამ გეხმარებათ თქვენ რაღაცა ძალიან მრავლობითი პრობლემის გადალახვაში და რაც მთავარია პერსპექტივა, ბედნიერების პერსპექტივა, რომელიც მოდის თქვენკენ და ესეთი პერსპექტივა იშვიათად თუ მოსის ადამიანს, ამიტომ უნდა გამოიყენოთ ეს შანსი და ვნახოთ ამ პერსპექტივის გამოყენების შანსი რამდენად მოახერხებთ თქვენ და რამდენად გეყოფათ დიპლომატია, ჯგუა და გონება, რომ გამოიყენოთ ეს შანსი. კი ბატონო, აი ცხრიანის თასები ამოვიდა. ეს არის მატერიალური კეთილდღეობა, ეს არის გამარჯვება ბევრ პრობლემაზე, ეს არის ფინანსურ სიდუხჭირეზე, ფინანსურ გაჭირვებაზე, ეს არის ფინანსურ რაღაცა პრობლემებზე გამარჯვება. პერსპექტივა, რომელიც თქვენ გეძლევათ და თანაც აი ასეთი ხალხი გიდგათ გვერდით, არაფრის არ უნდა შეგეშინდეთ. აი ჩემო კარგებო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, ვისაც ცოტა არ იყოს ეშინია მომავლის. არაუშავს, რაც მომხდარა წარსულში, ის განსაცდელები მიიღეთ, როგორც თქვენი გაკვეთილი, სამყაროს მიერი გაკვეთილი, რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. თქვენი მომავალი ჩანს აი ასეთი, ჭვიანური ნაბიჯებით გადადგმული, თან ასეთი ხალხი გიცავთ. რა ჯობია ამას, არაფრის არ შეგეშინეთ, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ მოწონებაზე. თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. 599-577-343. ვიმეორებ, ჩემი ტელეფონი ნომერია, ჩემი ტელეფონის 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და გავშალოთ ტარო თქვენთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეცემნა ქონოდეთ, შემოკარგებონ. მომავალ შეხვედრამდე.